მოგესალმებით, ვიფასო მაყურებლებო, ეს არის GamePHoria, მე ვარ ბეკა და დღეს ჩვენთან ერთად არის წუმრად თემური. სალამი თემო. Hello. დაუბრუნდით, მეგობრებო, wheelspins-ების ვიდეოთი დიდი ხანია არხზე არ ყოფილა wheelspins-ები, იმიტომ რომ wheelspins-ები ჩემთვის wheelspins-ების გახსნა ჩემთვის თემოს გარშე წარმოუდგენელია. Ну, არ ვიცი, თემო. შენს გარშე wheelspins-ებს ხო აზრი არ აქვს? აუ ყველას ვევასებ. მოკლედ, თემოსთან ერთად მე ძალიან ხალისო, ძალიან მიხარია ამ ვიდეოს გადაღება და მაგიტო არ ვიღებდი თემოს გარეშე. ასე რომ, ან თემო, ან არაფერი. მეც მაგრამ ხალისო, ბრატ, მეც. ბოღმა. მაგიტო არ მოდიოდა წინაზე ისეთი რაღაცები გავაკეთეთო, თაბოღმილი იყო, სამი კვირა არ მერაპარაკებოდა ვაფშე. ბიჭო, გამანებეთ თავი, შენაჟი თუ წელწადში ერთხელ დათამაშებ, თამ თამაშებს და კაი რაღაცებს გიგდებთ და მე რო გავხსნა wheelspins-ები, შეიძლება ტრუსიქს ვერ გავწდები. წუწუნებს უკვე. რო იყო საშუალება დაუგიფტავდი რაღაცებს ჩემგან. მოკლედ, დღეს გავხსნით 100 wheelspins და აქვე გეტყვით რომ ბოლოში მექნება super wheelspins-ები რამოდენიმე ცალი და საჩუქრად ამას გაგიხსნით, რადგან დიდი ხანია არ დაგვიდია ვიდეო. და თემო, რა არის საჭირო იმისათვის, რომ გავაგრძელოთ wheelspins-ების გადაღება? 500 ლაიქი. რო გაგვითავდება მერე რა ვქნათ, თორე ეგ ბაზარი არა. ანუ wheelspins-ების გათავების ეს ჟამი რომ მოვა, უკვე Forza 5 გამოვა და Forza 5-ში გავაგრძელოთ wheelspins-ების გახსნას. გათავების ჟამი მომეწონა. მოკლედ, წავედით გავხსნათ wheelspins-ები და ნახოთ რა გამოგვივა. გათავების ჟამი რაღაცა ახალია. გათავების ჟამი თუ დადგა გამოიღეთ. ან გათავების ჟამი თუ იქნება გამოიღეთ სასტრაფოდ. მოკლედ, 300 wheelspins-ი გვაქვს დარჩენილი, ანუ ჯერ გათავებამდე ბევრი გვიკლია, მინიმუმ 3 ვიდეო. ხო და უკვე მომწონს დასაწყისი კარგია. ხო და ისე რა ვქვია, დღეს 100 wheelspins გავხარჯავთ მხოლოდ. ჩვენი ენერგიის 100 wheelspins გავხარჯავთ მხოლოდ. და დავიწყოთ. მოკლედ, თემო. დღეს მინდა რომ ასეთ რაღაც გავაკეთო, რომ ჩვენს გამომწერებს დაუთმოთ უფრო მეტი wheelspins-ი, ვიდრე უთმოდით წინა ვიდეოებში. ანუ 10-10 wheelspins-ი დაუთმოთ, თუ მასე უთმოდით წინა ვიდეოებში. არა ვახ. ხო, მოკლედ, 10-10 wheelspins დაუთმობთ ჩვენს გამომწერებს. პირველ 50-ში იქნება თემოს 10, რომელიმე ავარჩევთ და შენ ბოლო 50-ში იქნება ჩემი. მოკლედ, დავიწყოთ. და ნახოთ რა გამოგვივა. მიდი, ბრატ. ხმეთო ჩემო. გავყიდოთ 51000-ად. აი, გახარა დღო ერთო. აჰჩი. ხანდახან ფასტებიც იქნება ხოლმე, ასე რომ ფასტები და თავები. ცუდათ არ უკვე. ხო და ნახოთ რა სიზავს ჩვენი ფასტები, აუ ვაფშე ზოგადად ეს 100 wheelspins-ი. აი ფასტი. მოთვედიათასე. ნახოთ. კარგი იყო. მოკლედ, დაწყის ესეთი კარგი იყო, რომ შეგვიძლია მხოლოდ გათავებაზე ვიხატავთ. აი. მე ყოფა აღარ მინდა. 5000. ბანძობა. აა, ვაფშე არ მივაქცე ყურადღება, ეხლა რა, ეგ იყო ჩემი პირველი wheelspins-ი რეალურად. რა შეამჩნიე ხო? 100000. ოხ. ანუ 100000-ზე თვალები გაახილა რა. მანამდე არაფერი არ იყო კაი. აა, სოზდათეცეც. აქ უკვე თვალები დაჭყიდათ ემო. იე. ეხლა 10 wheelspins-ი გავხსენით და ჯერჯერობით 100 მარტო. ორჯერ 100000-ზე მეტი ავიღეთ, 100 მარტენი მშვენიერი არის. რაღაცა მე მგონი 1-2 ახალი მანქანა არის დამატებული. 250000. მართლა? არ უცი არ მინახია. ორდ მოსტანგი თუ რაღაცა ეგეთი არის. იმედია დააგდებს ჩემთან. აბა, ადიზევით, კი ბატონო იყოს. 15000 ფული არის. აი მე ბიჭო, ეს ცოტა გაცეული ხო ვარ და ნახევარყული დაგუბული მაგ და ჩემი ხმა მაგრად მისმის და. გიბრუნდება რა ხმა. ბოშყო იმენა ეკო არის. აბა წამოვიდა ცვეტინიძეები. პირველი ცვეტინიძე საროჩკა იყო. კი, არა, ნუ ცუდი არ არის, მაგრამ მაინც ცვეტინიძეა. ოქროსფერტროსი გჯობია. კი ბატონო. დარიბე.
გადასარევი. აუ, რა მანქანა დაიჭიდა. ყავს ეგეთი, ხო? ხო, ყავს. ამ დღეს Ferrari უნდა დავაგდო რა, ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ კაი გვეყო რა ეს Ferrari-ები რამე. ბიჭო, შეიძლება წოდება ტყვილა ხომ არ მაქვს. მაგაში G2G შეგედავე. Forza-ში მოვიდეს რა, CS:GO-ში ყوار მივდივარ მე და. ის Forza-ში მოვიდეს. 10000. აუ, ზევით კაი მანქანა იყო. დავაი, ამის ახლა ამის მე ერთს გავხსნა და მე ფასტები მივაყაროთ. არ, ფასტები არა, თემოს გამომწერების სახელით 10 ცალი. აი, ამის შემდეგ. ამის შემდეგ, აი, 70-მდე ჩამოვდივარ. და თუ გინდა ვაშე ფასტები გავაკეთოთ. თუ ჩაულებრივი. არა, არა, ჩაულებრივი. კი ბატონო, როგორც შეიძლება იყოს. ხო, აი, უკვე იწება თემოს გამომწერების ხაზი. შეგვიძლია დააკვირდეთ კარგად, მოთვალოთ თო კომენტარებში თქვათ. ო, ნეული იყო. საშიახედეები კარგი არის. აბა, შემდეგი გამოუშვი. ეხლა შარვალი იყოს, მე სარაჭკა, მე ქუდი. იცის რა. ნუ რა სიტყვი, რა სიზავ, რა სიზავ. ეს 4 წალი მყავს თუ 5 წალი და აღარ მინდა. ბაჭკალა რა და არა. მართლაც ეჭ. ნუ, ტრუსიქს ხოჯობია. ია. ნუ, ჯეჯერობით რეალურად ერთი BMW დააგდო, BMW დააგდო. კარგი. ოო. ჰონიგანის მანქანა ვახოდო, ნიხუესივე. საღო, დემო კარგად მინდის ჯერჯერობით. S60 ჰონიგანი. გავატარდ. გაიარე. ამარა ჯარის იყო სხვათა შორის, ანუ შენი მაინც გამომწერების ის ყვირის რა, ჰო. ეგ ფიშკა დამავიწყდა რო ქონდა წინ. მე გამახსენდა და აი პადეშკას გაძლე ხო ხედავ, თორე მე ისე დაიბოხმები აღარ მოხვა შემდეგ ვიზეოზე. აი ზათ. ფენიქსი გაიჭი. აუ, იმა ნახე. Unicorn T. The fuck unicorn. სადაა რა არის? ანუ ის მარტო რკა ცხენები რო არ ბავშვებს რო ასება. შენ გეცოდინება გოგო ყავს. აა, ჯერ მაგასაკამდე არ მისულა. აჰა. ვენიერი 90. არა, რეალურად ჯერჯერობით ნორმალურად მიდიხარ. მეგონა. ანუ მესამე მანქანა არის, რაც კარგი დააგდე რა, კარგი მანქანა. ის ჰონიგანი მართლა კაი საინტერესო მანქანა არის. ხო, არ ყოლია მე. აი, ბოლო ვილსპინი თემო შენი. ა დაჟი არ ყოლია? არა. ოკეი. ნუ, ნორმალურ. ანუ ჯარის წელში შეგიძლია ეს მანქანა აწყო. ნუ, მე თემოს გამომწერების. და ჯარის მანქანები და ჯარის ტანსაცმელი. ნე, ნორმალური. 10 ვილსპინი გავხსენი და ნორმალური, ანუ ტროსიკებიდან დიფხავები არ იყო რა თავარია თემო. ეხა შე. ეს გაკ. არა, ჩემი ბოლო 50-ში. თუ გავაკეთო აქვე. რა ბოლო 50-ში? მე 10-ს მაძლევ და შენ 50-ს? არა, ბოლო 50-ში ავარჩევდი 10-ს. აა, ოკეი. ეხლა ფასტი. ეხლა ფასტი. ანუ ცოტა დაშორება გავაკეთოთ, მიხვდი, იმიტომ რომ შენ რა მოგცა ახლა, მე მომცემს, მიხვდი? და მე ადვილად ეს ხო სხვაგანაა. შენ მე ნუ მომცემ. წავიდა ფასტი, 10 ფასტი. მე რას გინდა ისკი. თემო, 10 ფასტი. ოღონდ არ დაიბოხო ახლა, წავიდა. ფასტი. 150000. იუ, შენი მე მომწონს. კონდე. ესეც კაია. ჩაიცდი, ბრატ. მომწონს კაია. ყვითელი გიხდება. ხო, 10000. ეს ხო გიხდება. ფული არა. ჩენიერია. ხატავს იმენა, ხატავს, ბრატ. ყვითელი. უჩე მერამდენეთ. ოჯახის კაცი ხარ და. ხო, აი 60000 ჩენიერი, ბუბულა დაავდივარ მე. 100000. რა შენ ფული სპონჩია მოიღე. ბიჭო, რაღაც არ მომწონს, რაღაც არ მომწონს. თემო, მარჯვენა ფეხით მოხვედი თუ მარცხენათი? ციხლით. ხო, აი ეთყობა. Astra VRX. ვაგრძელებთ, მეგობრებო, ვაგრძელებთ. ფასტებით ცოტა. რატო ფასტო? დამეჭირა. აა, კაი, კი ბატონო. აი ხა რატო, შენ თქმები ჯერ გოლდია რო არ მოსულა? ზევი GTR. ედა, ბოღმა, ბოღმა თუ არ ახჩობს გოლდი არ ამოსულა და ბედნიერია. ის ვერა სუპერული სპინები აქვს გამზადებული და გოლდებს დასდევს. 180-ო. შენიერი, მილიონზე მეტი ავაგროვით უკვე. დაჟე 2 მილიონი მე მგონი. აუ, ჩემი აი. ასე ბამბლბი არისო? აბა. ჰე.
ხაპკუ აი ხიპკუ რამე აი მოიტანე კოდი მოიტანე იცოდე თუ დაგჭრი ეს რა მაგარია მე იმანქანას ველოდები ანუ მე მგონი მუსტანგი არის რაღაც ახალი დამატებული ვაფშე ჩაიაროს მაინც რო ნახოთ აბა აი გაინა ლიმოსიცზე ვით კარგი არის კი მაგრამ რაღაც გოლდი მინდა ბიჭო აი გოლდი მინდა ყვითელი მომწოს აი რო ყვირეს არა ტრუსიქს მაინც მირჩევნი მინიმალურის მინიმალური ერთი ტელეპორტიც არა ხო არ გაწოდა ბაზარი არა აჰა ზატო მოიტან წეგანი მინა ნოლიანები შემეშალაო და დაამატა ეხლა So, ეხა 50 დავიწყეთ. ეხლა 10 ცალსაც შევლებოთ გავაგრძელებ და მე ჩემი გამომწერების ხათრით გავუშვებ 10 ცალს. ვაი მე დამეჭირა. ნო. ცითელი, ცითელი კი არა, ყვითელი. გოლდი ამოდი, ბიჭო, გოლდი ამოდი, ამოდი გოლდი. აა, ჩაია. ვერ ვაშინებ რატომ რაც. მეიტანე, ბიჭო, მეიტანე. აუ, კარგი. მანქანა და სამ სამპაგრიშკიანი რა უბეთვნება არის ჩემ მოტოციკლეტები გამოვიდა 4 პაგრიშკიანები და რა ჯანდაბა ეს ო კლიო ერეს გადავატკაცუნო კისერი ამას დავილაპარაკებ მე მაიცა ო სუპერ სპორტი ჩევი 70-იან აჰა Target გაკეთებული, კაი არის. ეს ვაკეთებთ tuning-ს. გავაკეთოთ. ოუ, კიდე აუ, რა კაი მანქანა. ამერიკაში ცხოვრობდი, დიდი სიამოვნებით ვიყოლიებით საქართველოში არ. მე მაგარი შეცდომა დავუშვი ამ მანქანაზე ვიდეო გავაკეთე და ჰელკატი მეგონა რომ თამაში არისო. და ჩოლებრივი SRT გავაკეთე ჰელკატის ვიზუალ. აა, გასაგებია. მე დიდათ ვერ ვერყვევი, ვერ ვასხავებ მაგებს, მაგრამ მივხვდი რას ვქვი. ანუ ჰელკატს ცოტა მეტი ცხენია. ვიზუალოდ ერთ ეგივეა თუ არის მაინც განსხვავება? არა, არის რაღაც განსხვავებები. აა, ზატო ბოდიში და რატო გამიტრაკა ამ სამპაგრიშკიანებმა საქმე რა უნდა? თემო. პაგრიშკებს გაკლებს თუ? ხო. ჩემი 10 გამოწერის, კი არა და 10 USB-ს ჩემი გამოწერებისთვის. წავედით. აბა ტი გამომწერი კი. თემ. შენ ესე დააგვიანე ხოლმე ვიდეოები და ნელელა იქნება ტი გამომწერი. დავაკელი. დავა პირველი. დაი. მეიტანე რა მებინჯო. მეიტანე. გოლდი მოიტანე მოგებული გვაქვს. აა, დაჟე ეგრეა? იასნა. მე მომეთ მაგარი შეიძლება მანქანა დავაგდო, მაგას მე მგონი გოლდიც არიყო. მართლა? იპ. ზატო 200,000? რამოდენიმე 200,000? ხო ვიყიდი რამოდენიმე 200,000-ში. ერთი არა ხო, ბაზარი არა. დაიღე. თუგინა სულ მოოქროვილა Forza Edition-ი იყოს. მაინც არ ვარ გარა. 100,000? პიონერია. 4 წელი დამჭა კიდე ამის გარდა. და რამე დააგდო, ბიჭო, ჩემო გამომწერება მოიგონ. ფული არ ყოფნის? კი, კაცო. 10 მილიონი სუმა ქონა. ანუ ბუთაკაში რა. აა. გენაცვალ. ოქრო არ არის, მაგრამ კაია. ცით გავყიდე. უფ, გადილაგეთ და იწ. აბა, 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 პუშენ. ბოროტულად ნუ ისინი ხარ. It is what it is. აი და შენიერი. ყავს, მაგრამ შენიერია. კიდე ვიყოლე. და ბოლო ქვეწები მოდი. გოლდი ამოდი რამე, რამე ფერარიან რამე ამოდი. ფერარი რამე ამოდი. რამე ფერარი ამოვიდა რა სერჩი. ფერარი მოვიდა ძმაო. რა ბრას წვი, მოვიგე თუ არ მოვიგე, თუ კომენტარებს მივანდოთ ეგ ამბავი. ეგ უბრალოდ გაიმარჯვა მე. კაი, მაინც კომენტარებში დაწერეთ, აბა ვინ მოიგო, მე თუ თემოს გამომწერება, ჩემო თუ თემოს გამომწერება. ეხა რეალურად აიღე. რომელი მანქანა უნდა დაატუნინგო ვიდეოს ბოლოს? ჰულიგანის მანქანა თუ აი ეგ ფერარი? არა, ჰულიგან, ხო, შენ რომელიც დააგდე, ჯერჯერობით. პასუხი, პასუხი ნათელია. ხო, ჯერჯერობით, ანუ ეგეც არის. კაი, ეხა ფასტები. 10 ფასტი. ნუ ბიჭო, რაი? ფასტი მენა არც ერთ თამაშში რო არ ვარგა. ისეთი რაღაცა.
გადახედეთ ჩემ ძველ ვიდეოებს და ნახავთ. ასე თამაში ცხოვრებაში არ ვარ გაფასტება. ნუ მამე. გასაკუთრებით გათავებაზე თუ ვიდეოს აკეთებ. ო, ზევით ნახე რა. ხო, ანუ რეალურად მეგულის. ამ და კონკრეტერა ვიც ვერ მიხვდა. არ უნდა. ცო. დავით, ეხა 20 წელი ჩვეულებრივი გავუშვათ, 7 წნარი რომ ამოვიდეს რამე, ასე ვთქვათ, დავასვენოთ და მე გამოვლინდება გამარჯვებული ამ wheelspins-ების. თემო თუ მე? Ну, მე თემო შენმა გამოწერება მოიგეს რეალურად. ის რამდენჯერაც გინდა დააგდოს, ზევით რაც იყო, რამდენჯერაც გინდა დააგდოს. ნანახი მაქვს აკაუნთი, რომელსაც მარტო ეგენი ყავდა. მართლა? ეს შენია. ეს შეინახე. აუ, და რაღაც მინდა. აი შევინახე. ხო, გირჩევრო მოხოდო რა. იმიტომ რომ ანუ ყველა BMW-სგან განსხვავებით ესეთი აქვს, თავისებური ხმა აქვს რა. იგივე არენაუტ იმაზე კლიოზეც და ანუ იშვიათად ხო იცი იშვიათება მანქანები რომელსაც იმინო სხვანაირი ხმა. ძალიან მაგარი ხმა აქვს ბაზარზე რა. სალონიც ძალიან მაგარი აქვს მაგ მანქანას. 5000. დღევანდელი wheelspins-ები რა ცხა ისე ვერ მიდის, რა ცხა რომ მინდა ისე. ეგი დარჩენილია სადღაც 14 wheelspins-ი და იქიც სუპერ სუპერ 20 დღე, 20 დღეში გამოდეს და აქტივობით 2. მაგას ამბობდი. 6 თვის წინ თქვი ეგად რომ მეთქი აუროდეს გაივლეს და ჰოპ უცბა. აბა, შემდეგი მოდი დამახარე რამეც. აუ, კარგი რა. ათსალი wheelspins-ი დაგჭამ. და მე რა გადავდივარ სუპერებზე ალბათ. კი. ოიოიო. ეს სურპრიზი იმის გულისისო დიდი ხანი არ გქონია wheelspins-ების ვიდეო. ო, მშვენიერია. წინაზე ავაწყოთ. ნო. და ზუსტად წინაზე ავაწყეთ თუ იმის წინაზე. არ მახსოვს. მე მგონი წინაზე. აუ რა წამოიღო. ფული ძალიან კარგად ავაგროვეთ, მაგრამ დაახლოებით 5 მილიონი ავაგროვეთ. იმიტომ 11 მილიონი გქონდა. 4-დან 5-მდე. ჩვენიერია, მომწონს ეს მანქანა. არ წყავდა. 6 wheelspins-ი დაგვჭა. აუ, ზევით ყოფილიყო რა. ბაზარია. სილუია იენა. თემა. აუ, ეგ მანქანა იმ პირველად რო ნახე იმ დღიდან მიყვარს იმ. აუ მე ლაივში არ მინახია ესეთი კაი გაკეთებული, გაწვენინგებული, თორე ალბათ მეც გავგვიზდებოდი. საქართველოს საავადოდ ისე. არა, ყავს ვიღაცებს, მაგრამ აკაც ფათაშ არის. ოღონდ აქ ეს კალაქში არ დადიან, მანქანაზე უდავთ ხოლმე და ტრასაზე მიყავთ. ანტიკვარი სპონჩი იყავთ არა? ხო, ანუ ავერივლი თუ სპორტული მანქანა ყავს აქ კალაქში ვერივლი. აა, ხმის სპონჩი და რამე ალბათ ხო? აი ეგეც ხო. თან იმას თავის ის აქვს. სხვა ლიცენზია აქვს და სხვა პრავა. და ბოლო wheelspins-ი ნახოთ რა იქნება. 190000. ჩვენიერი. მოკლედ, დღევანდელი wheelspins-ები ამით დამთავრდა. ეს wheelspins-ები, super wheelspins-ები გვაქვს და თემო მოდი ვთქვათ, აქ დავარდილი ყველაზე კაი მანქანა დავაწუნიგოთ თუ super wheelspins-ებში ამოსული? მე არ ამგონია რომ რაიმე მაჯობოს super wheelspins-ებიდან იმანქანას. რეალურად ისვიათი თემა. დაი, მოდი გადავინაცვლოთ პირდაპირ super wheelspins-ებს და იქიდან გავაგრძელოთ. და დავაგრძელეთ, თუ გავაგრძელეთ, 3-იც არის super wheelspins-ი, სულ 15-ც არის გქონდა. ვენერია 300000, აია. აი პირველი გოლდიც დააგდო. ანუ ეს არის ეს თემა. სატო აქვს და შორის მეიერსი კარგი ისაა. ცხვირის ასაწევი მანქანა და. აა. გოლფის მანქანა. ბალახში, ბულახში, საგორაო მანქანა. ო? და სიტყვი ამაზე. თუ მაინც ის გირჩევია. ეგ კარგი არის, მაგრამ ისვიათი არ არის. ანუ ის იმენა ჰონიგანი, მიუხედავთ იმისა, რომ არა Forza Edition და რაღაცა. აა, ის ჯობი ესე. გირჩევნია შენ ყოველ შემთხვევაში. ხო ბიჭო, რავი, არც მინახია, ანუ ხშირად არ შემხვედრა. ო, პორშეც კარგი არის. კი. 918. ვერ არის? მამ არ არის, ანუ იშვიათობის იმას ვერ ჯობია. შეიხი. მეორე ფერარი დავაგდე. და დავაი. მიდი მისცხე თუ გაქვს სიცხე. ყვითელი თვალები. შენიერი. ეგ ლაზა.
მაგ სათვალეს მაინც არ გავიკეთებ, მაგრამ იყოს ჯანდაბას. თან მე მგონი მაქვს კიდეც. ოო. Porsche. აი ხა მითხა რამე, აი რაღაცა ეპიკობა, რაღაც განსხვავებულობა რა. ამ სუპერ wheelspins-ში. What is it about this set? ერთი ერთი ბუჯმა მანქანა. აი მაგარ დრიფტავსი, მაგარ ტრონ მანქანა. 400,000. ვაგრძელებთ 6 wheelspins-ი დაგვჭა ამის გარდა. და ვნახოთ რა მოგვია. 300,000, 30,000, 20,000. ვაუ, იმა ის რამდენი ზუსტად ერთი და იგივე რიგში იყო რამდენიმეჯერ. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ 4 wheelspins-ი გადაგვჭა. ამ 5 wheelspins-ში მთლიანობაში აი ამიანად რამე და გდოს კარგი. M6-ი ხო? ო, აი მყავს ეგეთი. მაგრამ ანუ ყოველ გავლაზე მეხარია მაგის. რაღაც ბაზარია. თან ისეთი ფერი აქვს. მიმიზიდელი. აუ, უცხო. მოიტანე რამე ბიჭო. მოიტანე ბიჭო რამე. wheelspin. კანდიდა. ეგარი, მორჩა, მეტი აღარა გვაქვს. Всё, ვიწყებ ტუნინგს, რასაც თემო იყვის, იმას ვაკეთებთ. Всё. პირველ რიგში და მოკლედ ჩვენი ავტომობილი მეგობრებო გამოიყურება. ესე და პირველ რიგში რა თქმა უნდა მოგასმენებთ ხმას. ეხლა იმას აქენი რა ქვია Space-ი, დააწექი Space, გეჭიროს და ტახომეტრი აიყვანე დაახლოებით აი 3-მდე. და დაასტარტინე მაქინა. და აი 4-ზე ცალდე ტახომეტრი. ო, წამოწია ცოტა. აუ, ყველგან ცეცხლს უშევს, ბრატ. ძალიან გიჟირავ. იმაზე გაიყვანე ავტო. ო, ნახევ. ო, ავტოსტრადაზე დაიყვანე. ვა. აუ, ხوار გადაო. მესამეთი 200. უუ, ჯეკა. რამდენს დაადევინებს ძალიან მაინტერესებს. მან მოსახოვი იქნება ახლა დაიქართა. არ გაიფარჭა. ეს იგი ფეხების აწევაზე საუბრობთ უკვე თემო ხო ხედა? მეტი აღარა. სტოპ, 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 ნელა. ნელა. ოო! ნელა. ანუ შევანელე რა. მიდი, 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 ჩაფარ, ჩაფარ, მიგეშინი. ეგრე, სწორა დაიჭირე. და ეგრე, მარცხნივ, მარცხნივ. ეგრე, დავაი, დაადგი. დაადგი, დაადგი, დაადგი.
აი ხა რაგერ ხედავ აქ უკვე 250 დავა აბა ნახოთ მიდი 300 ზოგადად გადავა არა არა ხმო არა ანუ არ არის ისეთ მომენტი არ მგონია რომ ამან აი 350 მიუკაკუნებს სადღაც კარგად როია რომ მაგრამ ჩემი აზრით ანუ ზუსტად ისეთი მანქანა არის რომ აი შეგრძნება რომ უფრო მაგარი აქვს და სტრაფი ანუ კი და ბაგები აღმოვაჩინე თამაში ბაგი ვიპოვეთ ხალხო მოდი დგინეთ დავდგეთ საფუძვლად რო ფის თუ პრეორდერი არ არის პორშე ნუ მე გაიწერა დას დაუგვიანეს ის ქარში გადარტვა აა პორშენ ჩაგიდები აა ბიჭო რეებს ლამარაგო მაცადე მაცადე ჩაუდო მედია ვერა დაქტობა ბრატი ბიჭო სხვა არა სხვათა შორის ცუდად ისგენი მეორეში და მეექვსეში ცუდად გადავრთე მეორეში და მეექვსეში ხო მეორეში დავაგვიანე გადარტვა მეორედან მესამეში უბრალოდ და მეხუთედან მეექვსეშიც გადადავაგვიანე. აი, კაროჩე, იქიდან რომ წამოხვიდე, საიდანაც გითხარი, შეიძლება მოასწრო 380, 380. მოკლედ, მეგობრებო, ამ ხიარულ ფონს დაგემშვიდობებით. მადლობა პირველ რიგში თემო, შენ რომ ჩემთან ერთად იყავი. ძალიან კაი მანქანა ამაწყობინე და მოდი რა ვქნათ, იცი? შემდეგ ვიდეო რა თქმა უნდა გამოვა, ისე და ისე 500 ლაიქზე, ასე რომ 500 ლაიქი უეჭველი ვინც უყურებთ ამ ვიდეოს და შემდეგი მანქანა მოდი შევეცადოთ, რადგან ასე გაგვიწოდა მსგავსი ტიპის მანქანა, ავაწყოთ ისეთი მანქანა, რომელიც ცხვირს აწევს. ოღონდ ასეთი დიდი რა, ანუ ესეთი ბობოლა და ცხვირი ავაწევინოთ. ოკეი? Можно. ო, ანუ დააგდებს თუ არ დააგდებს, მაინც ავდგებით და გარაჟში და გამოვიყვანთ ავაწყოთ ისეთ მანქანას, რომელიც ცხვირს აწევს და ცხვირაწეული გვაკატავებს რა. მოკლედ, წავედი, დაგემშვიდობებით, იმედია ისიამონეთ, იმედია იხალესეთ. ჩვენ ჯერ არ ვათავებთ, წინ გვაქვს wheelspins-ები. აბა თქვენიცით, დროებით, წარმატებები და მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ჩაო. კარგად.